კარგი, დავიწყოთ. 3, 2, 1. 13 ივნისი, როცა BTS მოევლინა სამყაროს. დღეს სპეციალური პროგრამა გვაქვს. მოდი სახალისოდ დავიწყოთ. წარმოგიდგენთ დღევანდელ სტუმრებს. გამარჯობა, მე შიფბეკი ვარ. ბორტიკო თქვენსგან გაურგულებაშია. FM-ის იმედი. ჯონგჰონგბუ. ეს ჰობია. კიმ ვეფხვი, თევზაობის ექსპერტი. რა? შენ ვეფხვი დაიჭირე სათევზაო წასულმა? მეთოდური შესრულების ექსპერტი. 3 პატარა გოჭი. გამარჯობა, მე პატარა გოჭი ვარ. ბატონი კუკი, რომელსაც განაცხადა რომ ის პრინცი იქნება. მადლობა. BTS-ის ყველაზე მხიარული კალია, ჯიმინ კალია. ეს BTS-ია, გამარჯობა. ნამჯუნ, მოდი მისამება გავაკეთოთ. კარგი. მოდი დავიწყებ. 2, 3, გამარჯობა, ჩვენ ვართ BTS-ი. მართალია, ახლა მეგობრებო, დღეს როგორც იცით BTS-ის დაბადების დღეა. როგორც DJ სუბდი, მე მომზადე BTS-ის ბიჭებისთვის დაბადების დღის ტორტი. მართლა? ჯონგუკ, სანთლები ჩაარჭე. 7 სანთელი. ასოები საინტერესოა. ვაუ, ძალიან ლამაზია. იქ არმი ბომბებიც კი არის. ჩვენ ვერ გააკეთეს. ესი და 7-იანი გულის ფორმას ქმნის. ჩავფიქროთ, სურვილების დროა, მაგრამ სანთლები უკვე ჩავაქრეთ. მადლობა. როგორც უკვე იცით, ჩვენ ბანგბანგქონისთვის ვემზადებით. ჩვენ ბევრი ლაივ შოუ ჩაგვიტარებია, მაგრამ პერფორმანსი მხოლოდ ლაივ სტრიმით პირველია. ორივესთვის, ჩვენთვისაც და არმისთვისაც, ხომ? ეს საოცარია, ცოტა სანერვიულო. მოუთმენლად ველოდებით და გვაინტერესებს. ამაზე ბევრი აზრები გქონდა. ხოლო ბანგბანგქონია, ამიტომ უნდა მომემზადოთ. ჩვენ ზედმეტსახელები უნდა შევარჩიოთ. თუ ბანგბანგქონზე გინდა შესვლა, ხომ? დარწმუნებული ვარ, არმიმ უკვე აარჩია სახელები. წერია რომ ამის გარეშე ვერ შეხვალ, მართლა? ჩვენ ვაპირებთ რომ ავარჩიოთ ზედმეტსახელები. ზედმეტსახელის არჩევა. ეს დიდი ხანი არ გაგვიკეთებია. ამაზე რაღაც რეტრო გზნობა მაქვს. როგორც ძველი ინტერნეტ მესენჯერი, უკანასკნელი მებრძოლი. ანდერსკორი უნდა ქონოდა. მართალია. ლაყბობის გარეშე. ზუსტად. TM. მეგობრებო, აქ მაქვს ბანგბანგქონის ბილეთები. ის მხოლოდ BTS-ისთვისაა. ყველამ თითო აიღეთ. ყველას გაქვთ, ხომ? ვა, ასე გამოიყურება? ეს ფიზიკური ბილეთებია? არ მგონია. არა, მათ ეს ჩვენთვის გააკეთეს. როგორ უნდა გავაკეთო? ნიკნეიმის დაწერას ასეთი დიდი დრო მიაქვს. შენ ტყენერად უნდა შეერჩიო სახელი ონლაინ თამაშების თამაშის დროს. როდესაც არჩევს შემთხვევით სიტყვებს, მაგალითად ფეხი, ამან შეიძლება ცხოვრება გაგირთულოს. არ ვიცი უნდა გითხრათ თუ არა ჩემი სახელი. მოდი რიგრიგობით ვთქვათ. რა ვარჩიეთ? მოდი აქედან მოვყვეთ. ჯონგჰოსო. მე უბრალოდ მარტივი ავარჩიებ და ეს ზედმეტსახელი არის როცა მაღალ ლეველზე ატიხარ, ეს სახელი იქნება ძოლია? მე ვარჩიე, მე ვარ ჰობი. მაღალი ლეველის გმირი არის, მე ვარ ჰობი. ეს ტოპ მოთამაშის სახელივით არ ჟღერს. ვიღაც თითქოს 10 წლის წინანდელი. აკაუნთი 10 წლის წინ შეიქმნა. და ჯერ ისევ დამწყები ლეველზეა. მე ამას ავარჩევ, მე ვარ ჰობი. ის დაბრუნდა. ძველი აკაუნთია, მაგრამ ახალი პერსონაჟი. შემდეგი არის V. მე მინდოდა მნიშვნელობა ჩამედო სახელში. ბიქითო, სად არის ჩემი ჩეკი? ეს რას ნიშნავს? მე უამრავ ადამიანს ვწერ ვიბერსზე, მაგრამ მე სერტიფიკატი არ მაქვს. არც პრიზი. ბოდიში, შენ მიიღე სერტიფიკატი? ეს მე ვიყავი ბოდიში, ჯიმმა მიიღო. ამიტომ ავარჩიე, ბიქით, სადაა ჩემი ჩეკი? ჯიმინ. მე როცა პატარა ვიყავი, სახელი რაღაც ასეთი იქნებოდა. მანათობელი ბიჭი. ძაღლი ბიჭი? ეგ რა სახელია? თუ არ დაგავიწყოთ რომ ეთერში ვართ. მართალია. ოკეი, მანგებოი. ნამდვილი ძველი სკოლის სახელები ასეთია. ბანგშიჰიოკის ცოლი. ეს არის საკმაოდ ძველი, მაგრამ ტოპ რანგში.
ბევრი ასეთი მოთამაშია. რა არის? სახელი ნული ღირსებით? მართალია, მაგრამ გამოუგნებელია. და როცა ტო პრანკში გადადიხარ და ყველა გცნობს, ისინი უბრალოდ ბანკბუს გეძახიან. ნახე, ბანკბუ მოვიდა. ჩემს გამოდის. ნახე, თობი მოვიდა. კარგი დაივიწყეთ. ჩემი ზედმეტსახელი არის ზედმეტსახელი. იმიტომ ავარჩიე ეს სახელი, რომ შეზარმაცი ხარ. არა, ჩემი სახელი როცა ვთამაშობ, ხომ ხვდებით, ზედმეტსახელი გჭირდება. და მე 2 საათამდე დროს ვხარჯავ მხოლოდ ამ სახელის მოფიქრებაში. მე 1 საათამდე. მე უამრავ დროს ვხარჯავ. უამრავ ვერსიას ვცდი ხოლმე. მწვანე დრაკონი, მებრძოლი, უკანასკნელი მებრძოლი. მინდა რომ სწორად ავარჩიო. რაღაც მნიშვნელოვანი მინდა, მაგრამ ბოლოს სულ ის სახელებს ვარჩევ, რაც ბოლოს ვჭამე. ზოგჯერ წარმოდგენა არ მაქვს რა დავწერო, ამიტომ წერ, წარმოდგენა არ მაქვს. ჩემი ნიკნეიმი. ეს სახელი ძალიან მინდოდა. რა არის? კარგი ადამიანი. ეს იუნის ნიკნეიმია. კარგი ადამიანი. ვინ ეჩხუბება ისეთ ადამიანს, რომელსაც აწერია კარგი ადამიანი? ეს ავარჩიე. მე ბოლო ვარ. აიგო, ეს BTS-ია. შენც წესიერად უნდა თქვა. ყურადღების ცენტრში ვარ. რა არის შენი ნიკნეიმი, JK? ჩვენ ძალიან ვიხალისეთ ბამბან ქონის წყალობით. ახლა დროა იმის, რასაც ამდენი ხანი ელოდით. ეს FM-ის პოპულარული სეგმენტია. გთხოვთ წაიკითხეთ თქვენი ხმით. ხომ იცით ეს როგორ ხდება? რა თქმა უნდა. დღეს აკვავს RM-ი, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ამ სეგმენტის დაგეგმაში. მე მოლოდინები დიდია. მეზის ლეველის კონცენტრაცია ამ მატჩში. ეს ზეწოლაა. ამაზე დიდი ხნის წინ დავიწყეთ მუშაობა. იმაზე ფიქრმა, თუ როგორ შემეძლო, რომ მომესმინა უფრო მეტი ნამჯუნის მიერ მეთოდურად შესრულებული ხმა. ღამეც კი არ დამაძინა. შენ ამბობ, რომ მე ისევ ამის თვითმხილველ ვიქნები? რაღაც ასეთი. იმიტომ არა რომ ჩაგეძინა, ხომ? სულ ესაა დღეისთვის. დღეს იუნიტის სიმღერები არ იქნება. დღევანდელი ზღაპარია ოზის ჯადოქარი. სათაური, ოზის ჯადოქარი. წამყვანი, შუგა, ჯიმინი, დოროთი. ჯონგუკი, საფრთხობელა, ასევე ტოტო. ჯინი, თუნუგის კაცი და დეიდა ემი. ვი, ბიძია ჰენრი. და მშიშარა ლომი, ჯეი-ჰოპი, ოზის ჯადოქარი და ჯუჯა, არემი, ჯადოქარი. ჩრდილოეთის ჯადოქარი და სამხრეთის ჯადოქარი და ფერია. დოროთი ცხოვრობდა დეიდა ემისთან და ბიძია ჰენრისთან ერთად, რომლებიც ფერმერები იყვნენ. და მათი ძაღლი ტოტო. ერთ დღეს საშინელი ტორნადო იყო. ეს ტორნადოა დოროთი დაიმალე ჩქარა. რა, ტოტო? ტოტო საწოლის ქვეშ იმალებოდა, კანკალებდა და წკმუტუნებდა. დოროთი მის აიყვანა და დასამალად წავიდა. მოულოდნელად ტორნადომ სახლს გადაუარა და სახლი ჰაერში აიტაცა. სახლი მაღლა და მაღლა მიიწევდა. მანამ სანამ ის უცნობ ადგილზე არ დაეშვა. დოროთი მგონება მოიკრიბა და სახლიდან გამოვიდა. რა ლამაზი ადგილია? სად ვარ? აღმოსავლეთის ბოროტი ჯადოქარი მკვდარია. ვინ ხართ? გამარჯობა, მე სამხრეთის კეთილი ჯადოქარი ვარ. მადლობა, რომ ბოროტი ჯადოქრის წინააღმდეგ ბრძოლაში დაგვეხმარე. ის ძალიან ამწარებდა ჯუჯებს. რა, ეს მე გავაკეთე? როცა შენი სახლი დაეშვა, ბოროტი ჯადოქარი მის ქვეშ მოყვა. ახლა ჩაიცვიეს ვერცხლის ფეხსაცმელი, ისინი ჯადოსნურია. ერთ დღეს ისინი აუცილებლად დაგჭირდება. კარგი. ძვირფასო სამხრეთის კეთილო ჯადოქარო, იცით როგორ დავბრუნდა უკან კანზასში? ამ გზას გაყევი და ზურმუხტის ქალაქში ჩახვალ. იქ ოზის ჯადოქარი ცხოვრობს და ის გიპასუხებს. ტოტომ და დოროთიმ დაიწყეს მოგზაურობა ოზის ჯადოქრის საძებნელად და ისინი გადააწყდნენ მარცვლეულის მინდორს. უაცრავად. გამარჯობა, გამლელო. აი, შემეშინეთ. მე დოროთი ვარ. გთხოვთ გამოთავისუფლეთ. უი, საწყალო. მოიცადე. მადლობა. ისე საით მიდიხართ?
მე ოზის ჯადოქარს ვეძებ. რომ დამეხმაროს სახლში დაბრუნებაში. მართლა? შეიძლება შემოგიერთდეთ? ხალხი ამბობს, რომ მე მხოლოდ ფიტული ვარ და თავში ჩალა არ მაქვს. უკაცრავად უпростоრად თავში მხოლოდ ჩალა მაქვს. მე ტვინი მინდა რომ ფიქრი შემეძლოს. ნოიდარდებ, ბატონო საფრთხობელა. მოდი ერთად ვიპოვოთ ოზის ჯადოქარი. და ის შენ სურვილსაც აასრულებს. დოროთი და საფრთხობელა გაუდგნენ გზას ოზის ჯადოქრის საძებნელად. როცა ისინი ტყეს კვეთავდნენ, მათ იპოვეს თუნუქის კაცი, რომელსაც გადაადგილება არ შეეძლო. მიშველეთ! რა მოხდა ბატონო? ვერ მოძრაობ! წვიმამ დამაჟანგა! გთხოვთ დამზადეთ! კარგი, მადლობა! ახლა როგორც იქნა მოძრაობა შემიძლია. როგორ მინდა რომ შესავით თბილი გული მქონდეს. მაშინ შემოგვიერთდი. ჩვენ ოზის ჯადოქრის საძებნელად მივდივართ. შეუდარებელია. შემოგიერთდებით. ისინი გზას გაუდგნენ და მოულოდნელად გამოჩნდა ლომი, რომელიც სახლზე დიდი იყო. როცა ყველა შეშინებული იყო, ტოტო ლომის წინ გადახტა და ყეფა დაიწყო. მოულოდნელად ლომმა ტირილი დაიწყო. მე მშიშარა ლომი ვარ. სიამაყე არ მაქვს და მშიშარა ვარ. მინდა რომ მომაცი ვიყო. მაშინ შემოგვიერთდი. ოზის ჯადოქარი აასრულებს შენს სურვილს. მათი ყველა ოცნება აასრულდება. დოროთი და მეგობრები გზას განაგრძობენ. მაგრამ მოულოდნელად ისინი დაბურულ ხეობაში აღმოჩნდნენ. ეს უცნაური ხეობა იყო. შავი მდინარით გარშემორტყმული. გასაჭირში ვართ. როგორ გადავკვეთავთ ამ მდინარეს? ერთი იდეა მაქვს. შეგვიძლია მოვჭრათ ხე ნაჯახით და გავაკეთოთ ხიდი. არი დარდოთ, ხეების მოძრა ჩემი სპეციალობაა. მაშინ როცა საფრთხობელას იდეა გაუჩნდა, თუნუქის კაცმა მოჭრა ხე და გააკეთა ხიდი. და ყველამ ერთად დაიწყეს მდინარის გადაკვეთა. მაგრამ მოულოდნელად ძვინვარო მხეცი დაესხა მათ ღრიალით. სანამ ყველა პანიკაში იყო, ხიდზე ლომი წინ გადაუდგა ურჩხულს. გადი აქედან. თავი დაანებე ჩემს მეგობრებს. ამასობაში დოროთიმ და მეგობრებმა უსაფრთხოდ გადაკვეთეს მდინარე. ბატონო ლომო, ჩქარა გამოდით. ბატონო თუნუქის კაცო, გადაჭერით ხიდი. როცა ლომი უსაფრთხოდ გადავიდა, ხიდზე თუნუქის კაცმა ხიდი გადაჭრა და მძვინვარე ურჩხული ხევში გადავარდა. საფრთხობელას გონიერების, ლომის სიმამაცისა და თუნუქის კაცის თბილი გულის წყალობით ჩვენ ყველა გადავრჩით. მადლობა. ჩვენი წყალობით? მართლა? დოროთი და მეგობრები ბოლოს ჩავიდნენ ზურმუხტის ქალაქში და მივიდნენ ოზის ჯადოქართან. მე ოზის ჯადოქარი ვარ. აქ რა მოგიყვანათ? დოროთიმ და მეგობრებმა ჯადოქარს ყველაფერი უთხრეს, რაც მოხდა. უთხრეს მათი სურვილებიც. მე მინდა ტვინი რომ ვიაზროვნო. მე თბილი გული მინდა. მე სიმამაცე მინდა. მაგრამ თქვენი სურვილები უკვე შესრულდა. რა? საფრთხობელას იდეა იყო ხიდის გაკეთება. და ხიდი გულთბილი თუნუქის კაცის წყალობით გაკეთდა. და ლომი? შენ გადაარჩინე შენი მეგობრები შენი სიმამაცით. ხვდებით? ყველა სურვილი შესრულდა. მაგრამ ოზის ჯადოქარო, ჩემი სურვილია რომ უკან კანსასში დავბრუნდე. გთხოვთ შემისრულეთ სურვილები. კარგი. თუ თქვენ დაამარცხებთ დასავლეთის ბოლოდ ჯადოქარს, მაშინ მე აგისრულებთ სურვილებს. ასე დაიწყო მოგზაურობა ბოლოდი ჯადოქრის საძებნელად. ბოლოს როგორ ბედავენ ჩემს გამოწვევას? მაიმუნებო, შეუტიეთ. ვა, ის მაგარია. მაიმუნება საფრთხობელას ჩალა ამოაცალეს, თუნუქის კაცი ჰაერში აიტაცეს და ლომი და ტოტო ჩაკეტეს. ბორტმა ჯადოქარმა სცადა რომ დოროთის ვერცხლის ფეხსაცმელები წაერთმია. მომეცი ისინი. დოროთიმ გაქცევა სცადა.
და ჯადოქარს სათლიდან წყალი შეასხა. ეს როგორ მოხდა? ეს როგორ მოხდა? როგორ? ეს როგორ მოხდა? ეს როგორ მოხდა? როგორ მოიცადეთ ფურცელს ვერ პოულობ. ჩვენ გადავრჩით. დოროთიმ გადაგვარჩინა. ბოროტი ჯადოქრის დამარცხების შემდეგ დოროთი და მეგობრები ზურმუხტის ქალაქში დაბრუნდნენ და მივიდნენ ოზის ჯადოქართან. რომ მეპოვნათ პატარა მოხუცი კაცი. სინამდვილეში მე ჯადოქარი არ ვარ. მე ცირკის პერფორმერი ვარ. მაგრამ საჰაერო ბუშტი აქ შემთხვევით დაეშვა და ხალხმა იფიქრა რომ ჯადოქარი ვარ, რადგან ციდან დავეშვი. ასე გავხდი ოზის ჯადოქარი. ეს ნიშნავს, რომ შენ სურვილების შესრულება არ შეგიძლია? რა თქმა უნდა შეგისრულებთ, რადგან ბოროტი ჯადოქარი დაამარცხეთ, სურვილებს შეგისრულებთ. ოზის ჯადოქარმა საფრთხობელს ქათოსგან გაკეთებული ტვინი მისცა. ვა, უკვე გძნობ სიბზნეს. თუნუქის კაცს აბრეშუმის გული მისცა. გძნობ რომ გული მიცემს. ბედნიერად არ ჟღერდა. და ლომს მისცა სასმელი, რომელიც მას სიმამაცეს მისცემდა. გძნობ სიმამაცეს. დოროთი, მე და შენ საჰაერო ბუშტში უნდა ჩავძდეთ და სახლში წავიდეთ. კარგი, ნახვამდის. მოტოციკლზე ხარ? დოროთი ემშვიდობებოდა მეგობრებს, როცა ტოტომ თოკი მოუშვა, რომ ბუშტი ჰაერში გაფრენილიყო. მოიცადეთ, დამელოდეთ. ბატონო ჯადოქარო. მოულოდნელად ფერია გამოჩნდა და უთხრა დოროთის. ნუ იდარდებ, დოროთი. ვერცხლის ფეხსაცმლის ქუსლი სამჯერ დააბაკუნე და ისინი წაგიყვანენ სახლში. დოროთიმ ტოტო აიყვანა ხელში და სამჯერ დააბაკუნა ქუსლს და ის ცაში აიჭრა როგორც ტორნადო და გაფრინდა კანზასში როგორც შტორმი. ვიცია, დეიდა. დაუბრუნდი. არა აქ, დეიდა ემა. ბუდიში. თავი დამცდი. დოროთი. ყველგან გეძებდით. დოროთი და ტოტო უსაფრთხოდ დაბრუნდნენ ბიძასთან და დეიდასთან. სახალისო იყო. ნამჯუნ შენ მაგარი ხარ. ხო ლაივში სიმღერას შეძლებ? კარგად ვარ. მართლა მაგარი ხარ. ის მართლა მაგრად თამაშობდა. ზუსტად, ისე მაგარია. ჩვენ ჯილდო გვაქვს. ჩვენ გვიყვარს ჯილდოები. ყურები? ჯილდო მეფესავით გამოვიყურები? კი, ნამჯუნ. გადაეცემა მას კარგად შესრულებისთვის, არაჩვეულებრივი სამსახიობო უნარებისა და მეთოდური შესრულებისთვის. კი მარ მიითხოვს რომ შოუ გახდეს რეგულარული. გულაჩუყებული შუგა სუბდი. ის ქებას იმსახურებდა 6 კვირის განმავლობაში. ამიტომ იღებს იმ ამ ჯილდოს. 13 ივნისი 2020 წელი FM 0614. მან ხელიც კი მოაწერა. მართლა? მეც მინდოდა. ეს პირველი ჯილდოა 10 წლის განმავლობაში. ეს ისეა როგორც სარეკლამო ჭრაყობს. ჩვენ თუ გავაკეთოთ რეკლამა. არმიმ გამოგზავნა გულთბილი მესიჯები 7 წლის იუბილისთვის. ისინი მართლა სიყვარულითაა დაწერილი. მოდი ვიმ დაიწყოს. კარგი, მე დავიწყებ. მადლობა რომ იქართ სადაც ხართ. მადლობა რომ ჩემი სინათლე ხართ. ჩვენ გავაგრძელებთ თქვენთვის სინათლის მოტანას. გილოცავთ დებიუტიდან 7 წლის იუბილეს. ჩვენი დრო რომელიც ერთად გავატარეთ, ჩაწერილია მუსიკის სახით ამ 7 წლის განმავლობაში. თითოეული და ყველა. მე გაკვირვებული და მადლობელი ვარ. თუნდაც ჩვენი ნაბიჯები ერთმანეთს არ ემთხვეოდეს, ხას თუ ჩავკიდებთ, მაშინ ნაბიჯებს მნიშვნელობა არ აქვს. მთელი გულით გილოცავთ 7 წლის იუბილეს. მე საშუალო სკოლის მოსწავლე ვიყავი, როდესაც ფორმა პირველად მეცვა და ვუყურებდი კლიპს ლანჩის დროს. და ახლა 7 წელი გავიდა. ახლა გონებას ვბაძავ რომ დავალებაში ვასრულო და ჩეპტერს ვუსმენ. ახლა უნივერსიტეტის სტუდენტი ვარ. ვაუ, დამბურძგლა. ჩემი თინეიჯერობის წლები ნათელი იყო თქვენი დამსახურებით და ჩემი 20 წლედით თქვენთან ერთად ვიცი რომ ძალიან ბედნიერი იქნება. მადლობა რომ თავდაუზოგავად შრომობთ. ველოდები თქვენს მომავალ ნაშრომებს. მიყვარხართ. ფიქრობთ BTS-ი რომელსაც ვხედავთ, ის მხოლოდ აისბერგის თავია. დარწმუნებული ვარ, ბევრი გამოწვევა გქონდათ, მაგრამ იმედი მაქვს რომ 7-ვე თქვენგანს ისევ ვიხილავთ სცენაზე. მადლობელი ვარ, რასაც აკეთებთ. მოხარული ვარ რომ ვიცნობ BTS. თქვენი ბედნიერება ჩემი ბედნიერებაა. იმედია ერთ დღეს შეძლებთ რომ დაეშვათ. მიწაზე თბილი და მშვიდი ნიავით გარშემორტყმული. მე ვიქნები ნიავი და დაგიცავთ ამ დღემდე. მე ჯერ თავისუფლად ვერ ვსაუბრობ კორეულად, ამიტომ შეიძლება რაღაცები უცნაურად ჟღერდეს.
მაგრამ იმედია ჩემი სიტყვები გადმოსცემს ჩემს გრძნობებს. მიყვარხართ. მისი ყურული წარმოუდგენელია. ძალიან კარგი იყო. დიდი ხანია ამ მესიჯს ვწერ. მადლობელი ვარ და მოუთმენლად ველოდები მომავალ 10 წელს. მე მემოხსოვება ეს დღე, როდესაც სხვა დრო მოვა. ბოდიში, იცოცხლე. მადლობა. შემდეგ ხაზი ინგლისურადაა. BTS-ი ბედნიერი უნდა იყოს, რაც არ უნდა მოხდეს, ოკეი? 7 წელი თავდაუზოგოდ მუშაობდით. მუშაობდით ვიკენდზეც. იმედია მომავალში ბედნიერი წლები გექნებათ ავადმყოფობისა და დაზიანების გარეშე. კილოცავთ მინეტრებით. შენი რელექსი იყო, შენც თქვი. 7 წელი თავდაუზოგოდ მუშაობდით. თქვენ მუშაობდით ვიკენდებზეც. უიოდყოფოთ მომავალი წლების განმავლობაში. ის გაწითლდა. სელებრიტები არ შეიძლება გაწითლდნენ, ეს უსამართლობაა. მე ვიტირე, როცა ბოლო ვიდეოს უყურე. თქვენ მართლა თავდაუზოგოდ იმუშავეთ 7 წელი. ბევრი ძილის დრო არ გქონდათ, ამიტომ მომავალში იმედია, რომ იმას გააკეთებთ, რაც გსურთ. რაც უნდა იყოს, რაც უნდა მოხდეს. არ მithქვენთანაა, რომ გაგამხნევოთ. მიყვარხართ? თქვენი თუ ამაყობ. ეს რატომ დაწერე? ეს გამხნევების ხმა. ხომ იცით, როცა უაზროდ რაღაც ისეთი ტექსტშიცაა, როცა შენი დღე უაზროდ მოწყენილია, ან როცა თავდაჯერებულობას კარგავ, როგორც ახლა. მაშინ მივიღე ეს მესიჯები და წავიკითხე ყველა წერილი, რომელმაც ენერგიით გამავსო და თავდაჯერებულობაც დამიბრუნდა. მოდი რიგრიგობით გავუზიაროთ არმის ჩვენი აზრი. მოდი პერსონაჟებივით გავაკეთოთ. თურინგის კაცო, რას ფიქრობ? მომეწონა. არ მეგონა რადიო შოუ ასეთი სახალისო იყო. ისე ლაპარაკობს, თვითონ კორეული შეცდომით ისწავლა. შემდეგი, მე ჯერ არ დამემთავრებია. ეს უფრო სახალისო და მნიშვნელოვანი იყო, რადგან ეს ლაივი იყო. და იმედია მომავალშიც ხშირად გავაკეთებთ ამას. გონიათ რომ ლაპარაკს აღარ დავუმთავრებ, მაგრამ მე დავუმთავრებ. სახალისო იყო. მადლობა 7 წლის იუბილეის მოლოცვისთვის. არ დაგავიწყეთ, რომ აქ თქვენს გამოვართ. თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ თქვენ დაგეხმარეთ. რაც ჩვენ მეტ ენერგიას გვაძლევს. თავდაუზოგოდ ვიმუშავებთ, რომ მომავალშიც ვიყოს თქვენი ენერგიის წყარო. მადლობა, მიყვარხართ. შეიძლება რადგან 7 წელის იუბილეა, ან იმიტომ რომ 7 წევრი ვართ. მაგრამ ვფიქრობ, რომ 7 წლის თავი ჩვენთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ამას ვფიქრობ. არმის წყალობით ვაგრძელებთ გზას. მადლობა, რომ ჩვენს გვერდით რჩებით. და მომავალშიც, არა მხოლოდ 7 წლის, არამედ 777 წლის თავი აღნიშნოთ. ამდენ ვერ ვიცოცხლებთ. მართალია, ეს ძალიან ბევრია. დაუსრულებლად უნდა ვიცოცხლოთ. მე გულისხმობ, უსასრულოდ მინდა თქვენ დაყოფნა. იმედია ჯამთელები იქნებით და ავად არ გახდებით. იყავით ბედნიერები. რადგან ჩვენ აქ ვართ ერთად. და რადიო შოუს ვაკეთებთ. და არმის ყველა მესიჯს წავიკითხე. ძალიან გულეჭუყებული ვარ. მადლობელი ვარ. წერილებს შორის ერთში ეწერა. იმედია თქვენ შეძლებთ ერთ დღეს დაეშვათ მიწაზე. თბილი და მშვიდი ნიავით გარშემორტყმულებით. და მე ვიქნები ნიავი, რომელიც დაგიცავთ ამ დღემდე. მაშინ ჩვენ ვიქნებით მეგობრები, ბედნიერი ღრუბლები ამ ნიავთან. როგორ უნდა ვთქვა? დღეს როცა თარიღი ვნახე, 12:13 იყო და უცნაური გზნობა მქონდა, მართალია. დრო მართლა მიფრინავს. ამაზე ვფიქრობდი. დღეს ამ შოუს გაკეთება, ამ წერილების კითხვა. ჩვენ ყველა წერილი წავიკითხეთ, თუნდაც ისინი, რომლის წაკითხვაც აქ ვერ მოვასწარით. ამიტომ მე დავიმუხტე და მინდა რომ ეს ენერგია თქვენთვის გამოვიყენო. ამიტომ ამიერიდან ჩვენ ვიქნებით, ვინც ენერგიას მოგცემთ. მადლობა, ძალიან ბედნიერი ვარ. 13 ივნისი მართლა განსაკუთრებული თარიღია. ეს BTS-ის დაბადების დღეა. მაგრამ ეს ჩემი დის დაბადების დღეცაა. მართლა? 7 წელი ერთად ვართ და ეს არ ვიცოდი. კი, მარმის დაბადების დღეა, მართალია. შენიდაც არმის შემოუვართ და? რა თქმა უნდა. ასე რომ დღეს ჩემი ოჯახის და ჩემი მეგობრების დაბადების დღეა.
რაც ამ დღეს კიდევ უფრო განსაკუთრებულს ხდის. როგორც ჯოგუკმა თქვა, უცნაური იყო, როცა ტელეფონში ჩავიხედე და თარიღი დავინახე. ეს ბედნიერი მომენტი იყო. და კიდევ ერთხელ ვიფიქრე. არმის სახელი ბანკული რომ ყოფილიყო და ჩვენ თარიღზე ზარები დაიწყებდნენ წრიალს. ალბათ ასე იქნებოდა. ამაზე ვფიქრობდი. ჩვენი სუბდი, მადლობა რომ გაუძახით დღევანდელ შოუს. მოდი გავაგრძელოთ. მოდი გამხნევდეთ ხვალინდელი ბანკმოქმედისთვის. ჩვენ მართლა ბოლომდე დავიხარჯეთ ბიჭებო. მადლობა. იმედია მოგეწონებათ. მადლობა მოსვლისთვის და როგორც ყოველთვის მოდი სელფი გადავიღოთ და მე შეგიძლიათ წახვიდეთ. 셀피 하시면 됩니다. ოი მე ფეხები. კარგი მეგობრებო, ახლა შეგიძლიათ სახლისკენ წახვიდეთ. ოჩა ყველას. გოგნახავთ. ჩვენ რო კვირა ამას ვაკეთებთ. და ისეთი გზნობა მაქვს თითქოს დღეს ბოლო დღეა ნამდვილი დიჯეი ტყუპნის. 마지막 날같이 뭐가 되게 울컥한다. ემოციური ვხდები. ისეთ განსაკუთრებულ დღეს, როგორც დღესაა, ძალიან ბედნიერია, რომ ანუ ჩვენ მხარესაა. 그리고 7 ეს იყო მე-7-13 ივნისი, რომელიც ერთად გავატარეთ. და კიდევ არმისთან, რომელიც ჩვენთან იყო ამ დროის განმავლობაში. 수고했어. დღეს ყველამ კარგად იმუშავეთ.